ხილის წარმოების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამით ფერმერების ნაწილმა უკვე ისარგებლა. პროგრამის გაცნობის მიზნით საქართველოს რეგიონებში შეხვედრები აქტიურად მიმდინარეობს. პროგრამა ხილის მოვლა მოყვანისათვის საჭირო საქონლის ღირებულების სუბსიდირებას ითვალისწინებს. პროგრამის მიზანი ხილის ხარისხი და ექსპორტის ზრდა. ეს არის გარანტია იმისა, რომ ჯანსაღი მოსავალი მივიღოთ. Гарантия რომელზეც ფერმერი საუბრობს, თხილის წარმოების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამაა. თხილის ბაღების მფლობელებს 1 ჰექტარზე 500 ლარი გამოეყოფათ. ამ თანხას კი მცენარეთა მოვლის საშუალებების შესაძენად გამოიყენებენ. პარალელურად მიმდინარეობს თხილის ბაღების კადასტრის პროგრამაც. დეტალების განხილვის მიზნით სოფლის მეურნეობის სამინისტრო საქართველოს რეგიონებში ფერმერებთან და ადგილობრივ ხელისუფლებასთან აქტიურ შეხვედრებს აწარმოებს. სწორი აგროღონიზებების ჩატარება არის გარანტია იმისა, რომ მივიღოთ ის თხილი, რაც კარგ ფასად გაიყიდება და რასაც ითხოვს ბუნებრივია ევროპა და ამას უნდა ავყვეთ ნებისმიერ ვარიანტში. ყველას რა თქმა უნდა არ აქვს საშუალება მოუვაროს თხილს, ეს ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. უწევთ სესხის გამოტანა 500 ლარი ნორმალური ფასი არის ჰექტარზე, რომ წამლები შეიძინოს ფერმერმა. ხილის მოვლა მოყვანისთვის საჭირო თანხის გამოყოფა, მესაკუთრეთა კადასტრის შექმნა და ბაღების ინვენტარიზაცია. პროგრამის მიზანი მეთხილეობის დარგის განვითარება და საექსპორტო პოტენციალის ზრდის ხელშეწყობაა. ფერმერთა ნაწილი პროგრამით უკვე სარგებლობს. პირველი ნაკადი უკვე ჩაირიცხა, ფერმერთა გარკვეულმა ნაწილმა ეს მიიღო უკვე, ნამდვილად გაჩნდა იმედი იმასთან დაკავშირებით, რომ ხილის მოვლას ფერმერები გააგრძელებენ, სტაბილურად გააგრძელდება ეს ყველაფერი და ის კულტურა, რომელიც ძალზე მნიშვნელოვანია დასავლეთ საქართველოს ბევრი რეგიონისთვის, გააგრძელებს სტაბილურობას, განვითარებას. იმისთვის, რომ ხილის ხარისხი გაუმჯობესდეს და მოსავლის რაოდენობა გაიზარდოს, სურსათის ეროვნული სააგენტო მკაცრად გააკონტროლებს პროცესებს. ამავდროულად, წელსაც გააგრძელდება აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებები. ყურადღება მიექცევა ვადაგასულ პესტიციდების ქსელიდან ამოღებას, მათ ხარისხს ჩატარდება ლაბორატორიული კვლევები. წელსაც ისევე როგორც გასული წლების განმავლობაში დაიწყებს აზიური ფაროსანის სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული ღონისძიებების ჩატარებას. აღნიშნული პროგრამის მიმართ რომ 10,000-ობით ფერმერმა გამოხატა ინტერესი, ამას თხილის მწარმოებელთა ასოციაციაში ამბობენ. განმარტავენ რომ თხილის ხარისხის და რაოდენობის ზრდა დარგში დასაქმებულთათვის მნიშვნელოვანია. 30,000-ზე მეტი წევრი ვინც ირიცხება ასოციაციაში დარეგისტრირდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ მინიმუმ мотивация დაუბრუნდეს ფერმერებს. პროგრამის ფარგლებში საქართველოში 37,000 ჰექტარი ფართობი თხილის ბაღია დარეგისტრირებული. ბაღების მფლობელთა და მესაკუთრეთა ჩათვლით კი რაოდენობა 85,000-ზე მეტს შეადგენს.